სულ რომ გეუბნებით, ზაფხული იყოს და ეხლა მე ზამთრის ყეში ვარ და ცივა. მე ესე შემიძლია დავდგე და ვთქვათ 2 საათში მოვაგროვო ერთი კარდალა წყალი. ერთი კარდალა წყალი თქვენი სიცოცხლის გახანგრძლივობა იქნება, სადაც შეიძლება ერთი კვირა იმყოფიდეთ. ამისი ნუ შეგეშინდებათ ესეთი ფერი რო აქვთ, არ მოგწამლავთ. უბრალოდ ამ ნაჭერში ჩადებთ, აი ერთხელ ხო გამოწურე, მეორედ რო ქნა მაინც წყალი მაინც გაუყვა. ხედავთ? ასე რომ თუ წყალი გაქვთ ამას ნუ ეცდებით დალიოთ, მაგრამ იცოდეთ რომ ხავსი არის ბუნებრივი წყლის შემგროვებელი. მერე შეგიძლიათ ეს დაწვათ, ან აიღოთ და ისე უკან დადოთ, იქნებ შეიძლება ვიღაცა გამწარებულმა კაცმა გამოიაროს და კიდე დალიოს. ბუნება თუ იცით, ყოველთვის კაი რამეს ნახავთ. და კიდე რა მინდოდა მეთქვა. ზამთრის ტყეში თუ სადმე ჩიტის ბუდე ნახეთ, ჩიტი როგორც।